გამარჯობა. ეს დისტანციური ვასმედია და მე ამ გადასემი სამყარო ვასილ სუბიექტო როდიშვილი გახლავართ. საკიბათო რამა ეს სპორტი. ფრთხილად უნდა იყოს, თორემ იმხელა ფული ტრიალებს, ბურთის თამაში, ტრაკის თამაში ისე გადაგეზრდება, ვერც გაიგე. მაჩვენეთ ერთ მორწმუნე კალათი. თორნიკე შენგელია მოსკოვის ცსკას წევრია. რუსთავი ორმა სპორტსმენთან ექსკლუზიური ინტერვიუ ჩაწერა, სადაც შენგელია გავრცელებულ ინფორმაციას ოფიციალურად ადასტურებს. საქართველოს ეროვნული ნაკრების კაპიტანმა რუსულ კლუბთან 3-წლიანი ხელშეკრულება გააფორმა. კონტრაქტის დეტალები კონფიდენციალურია, თუმცა ცნობილია მხოლოდ ის, რომ შენგელია საქართველოს ეროვნული ნაკრების ყველა შეხვედრაში შეეძლება მონაწილეობის მიღება. საკმაოდ მნიშვნელოვანი როლი მექნება, საკმაოდ სერიოზულ და მნიშვნელოვან გუნდს აქვს გამომდინარე ჩემი აზრით, ეს ჩემთვის წინ გადადგმული ნაბიჯია. აი რეკორდიგეთ. ყოჩახ თორნიკე, ყოჩახ, შენ უკვე 3.700.000 დაფარება დააგროვ. ხო რა ვიცი, ახლა რასაც გადავხედე, ზუსტად მაგდენმა დაგაფარ. ბიჭო, ბუბა კიკაბიძეს შერცხვა და შეწყვიტა მან ფულის კეთება და ვერ გავიგე ახლა შენზე ნაკლებად ცნობილია თუ ნახტომი არ უვარგა. ჰა? თუმცა რა გინდათ ახლა კარიერული წინსვლისთვის თუ გადავიდა, ძალიანაც კარგი, ძალიან კარგი. თავიდან ვიფიქრე ახლა რუსეთის შიგნიდან დასაშტელად გადავიდა მეთქი და გამისკდა გული. არა, ისე მაინც ახლა სად ჯანდაბაში გადავიდა ასეთში, რომ ქართველი სპორტსმენებით და არტისტებით სავსე რუსეთში ამ ერთმა კალათბურთელმა გააშმაგა მთელი ერი. გამაშმაგეთ ერთი მეც. თორნიკე შენგელიას ტრანსფერს არაერთგვაროვანი რეაქცია მოყვა ქართველ გულშემატკივართა შორის. მოგეხსენებათ ცსკას რუსეთის თავდაცვის სამინისტრო აფინანსებს. მოი, მოიცა, მოიცა. ბიჭო, მე მგონი წვე დაიყვანეს საწალი ბიჭო. მე თორნიკე, იცოდე არ დამიმალო კონტრაქტის პირობებზე, სახში დაგიკავშირდნენ თუ ჯონჯოლზე რო იყავი, ჰა? არა, არ ვიცი, არ ვიცი, ხა მე მაინც იმეც ვიტოვებ, რომ წვე დაგიყვანეს. შეიძლება შეგახსენებ, რომ ეგ ცსკა რუსეთის არმიელების გუნდია და აი გასახდელებში რომ შეხვალ, კარგად დააკვირდი, შეიძლება უნიტაზი იცნო ჩვენებური. რა ვიცი, ტყემალი მაინც წაიღე, მოენატრებოდა საწალს.